მოგესალმებით, გიორგი ქენქაძის ტექსტით გთავაზობთ მესის, სუარესის და ნეიმარის ტოპ 20 გოლს სახალისო გახმოვანებით. მაშ ასე მე-20 ადგილი. მოგესალმებით, ერო, ვერაფერს გვავნებ მტერო სერხი რობერტოს შედევრით პიტბულმა დადო ლელო. მე-19 ადგილი. ხეტაფე თითქოს ბევრს წვალობს, კიპერს სტალინიც ვერ სწყალობს. წლებია მესის ჩანაფიქრს ვერც ერთი გუნდი ვერ სწავლობს. მესის ბრწყინვალე გოლი კამპ ნოუზე. მე-18 ადგილი. დიღომი იბძვის ქარებში, ბურთია უკვე კარებში, არგენტინელი გენია დღეს იგულავებს ქალებში. ბრწყინვალე გოლი მესისგან. მე-17 ადგილი. ბარსაში ეს რა ბიჭი ყავთ, პასი საიდან იჯიგრა, ერთი შეხებით ნეიმო მთელი ხეტაფე მიჯირყვნა. მე-16 ადგილი. დანიალ ვეშის პასი თერჯოლის გადასახვევიდან მწვადების შეწვით ფიწალზე პეპე გაუშვით რიწაზე, ურუგვაელმა პიტბულმა მადრიდი დასცა მიწაზე. შედევრი ლუის სუარესისგან. მე-15 ადგილი. ამათი ცოდვით დავიწვი, რაღა დავწერო არ ვიცი, რომელ გლადიატორებს გადაამტვრია ლავიწი. მე-14 ადგილი. საერთოდ არ ხართ გონში, ჯიბეშიც არ გაქვთ გროში, ნამცხვარს უქენით დროჟი, ჯეკას აჭამეთ ბორში, ვეღარ ვეტევით დროში, აბა წაავედით გორში. კიდევ ერთი შედევრი კატალონიელებისგან. მე-13 ადგილი. ზედმეტს ნუ ეტყვით ბოიერს, თავში წაარტყით ნოიერს, არაფერს ვერ რჩი ფილიპ ლამს, გოლი ვაჩუქოთ რომის პაპს. მე-12 ადგილი. შევარდნაძე და არძინბა იმ ქვეყნადაც კი არ ძინავთ, ლეომ ლამაზი გასროლით წყალქვეშა ნავი ჩაძირა, სუბმარინა ფსკერისკენ დაეშვა. მე-11 ადგილი. მესიმ გოლკიპერს გახედა, ეშმაკს თვალებში ჩახედა, ადვილად გაძვრა მახედან, რა გოლი ჩასვა თავხედმა. მე-10 ადგილი. სევილიას კლავს ივნისში, ნოემბერშიც და ივლისშიც, აბა ჩაჯექით თბილისში, მესი გვეწვია თბილისში. ლეო მესის გასროლა წერეთლის გამზირზე, ბრწყინვალე გოლი სევილიას კარში. მე-9 ადგილი. ვანდერვილი და მაქსველი, დავიდ ლუისის ხმასველი, პოსტზე დავთაგოთ პიტბული ურუგვაელი მთამსვლელი. მე-8 ადგილი. სუარესი და ისევ ლუისი, ჯეკამ მოუწყო პარიზს კრუიზი, თავს ვერ იკავებს ვიქტორ რუიზი, გეპატიჟებით სოფელ რუისში. მე-7 ადგილი. ხავი პასს კუსლით აბრუნებს, სუა გოლკიპერს აბრულებს, ამ ბიჭებს ბარგი ჩაუწყვეთ მადრიდში უნდა დაბრუნდნენ. მე-6 ადგილი. ლუისი გოდინი გფარავდეთ ოდინი, ტორესი გრიზმანი, აგიხდათ სიზმარი, ტიაგო საული, ფულს აგებს ზაური, სავიჩი კოკე, იძახეთ პორკე, ნეის ამხნევებს დიდი გულითი, ობლაკს აკიდეს რადიკულიტი. მე-5 ადგილი. ფრანჩესკომ გახსნა მარკეტი, არ გაუფუჭოთ პარკეტი, დააგემოვნეთ სპაგეტი, სად გაიპარა სპალეტი. მე-4 ადგილი. კარში არ ადგას კურტუა, კარი გახია ქურდულად, ეგ აღარ არის კულტურა, სუას დაუდგით სკულპტურა, სუარესმა ლევანტე სეგუნდაში გაუშვა. მე-3 ადგილი. არგენტინულად ბოატენგს ქარგავს, ნოიერს იქვე კარებთან დარგავს, ამ გოლს ნამდვილად არ გავიკვირვებ, ხეტს კი მიაყობ შავი ზღვის ტალღას. მეორე ადგილი. კოტონის ტრეიჯი, ქენქაძის პეიჯი, შეხედეთ პეიჯერს, Pray for Rangers, კოშტა და ბონერა დაგმართეს ხოლერა, ნეიმ ყვითელი სუბმარინა რადარიდან გააქრო. და ბოლოს პირველი ადგილი, მესის გასეირნება ქობულეთის პლაჟზე, მესის ფინტები, დაყარეთ ვინტები, ლამაზი შეტევით, წინ გველის შედევრი ითავსებს ამპლუებს, მცველებსაც აბრულებს, სამყარო საერთოდ სხვაგვარად აბრუნებს. არ მოგვკლებოდეს მუდამ თბილინზე, ერთად დავნაყდეთ თეის თბილისზე.